ობიექტივის პირდაპირ ეთერშია ახალგაზრდული სული. დღევანდელ გადაცემის წამყვანები მე მარიამ კაპანაძე და ესმა გუმბერძე გახლავართ. გაგაცნობთ ჩვენს ტელეფონის ნომერს 2-388-105, ხოლო Skype ობიექტივი 2 ლათინური რასოებით. დაგვირეკეთ, გამოთქვით თქვენი მოსაზრება და დაგვისვით შეკითხვებით. ჩვენ კი შეძლების დაგვარად გიპასუხებთ. ჩემი თანაწამყვანი ესმა კვლავ Skype-ის საშუალებით შემოგვიერთდება ამჯერად გერმანიიდან. ის საპატიო მიზეზთაა წასული გერმანიაში, რათა გაიღრმავოს თავისი ცოდნა და ჩვენ სამშობლოს უკეთ წარუძღოს დაეხმაროს შეძლების დაგვარად, რაშიც გამოადგება, რა თქმა უნდა. ესმა აქ ხარ? ესმა გაცვლითი პროგრამით ვიმყოფები აქ Erasmus+-ის გაცვლითი პროგრამით და ერთ ჩემს საუნივერსიტეტო სემესტრს აქ გავატარებ მდინარე ოდერზე მდებარე ფრანკფურტში. ეს ყველაზე ცნობილი ფრანკფურტი არ არის. ბერლინიდან 1 საათის სავალზეა განლაგებული და პოლონეთის საზღვარზე მდებარეობს პირდაპირ აქ მდინარის გადაკვეთ და უკვე პოლონეთში ხარ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე. კერძოდ კი ყველამ ვიცით, რომ თბილისის ასე თქვათ, ღირსშესანიშნაობები, ვინაიდან ის პატარაა შედარებით და გგონია, რომ მის შესახებ ყველაფერი ვიცით და ყველაფერი ცნობილია. თუმცა არის რაღაც საკითხები, უხილავი ასე თქვათ, ძეგლები, უხილავი წერტილები, რომელსაც ადამიანები ასე თქვათ, ყურადღებას არ აქცევენ. და სწორედ აი ამ უხილავზე, მიწისქვეშეთზე ვისაუბრებთ ჩვენ დღეს, ჩვენ სტუმართან, ერთ-ერთ დიგერთან, ლევან უჩუმბეგაშვილთან ერთად. მოგესალმებით, ლევან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით ლევან, დავიწყოთ პირველი თანმიმდევრობით რა. გვიანბეთ დიგერების შესახებ, მე პირად საუბრებში ვიცი, რომ პირველი დიგერი ვინა არ ვიცით ამის შესახებ, იმიტომ რომ სხვადასხვა ადამიანი იბრალებს პირველობას, ხო ესეა. ამიტომ გვიანბეთ, საიდან წარმოსგება ეს სიტყვა და თქვენ როგორ დაინტერესდით ამის შესახებ? და საქართველოში როდიდან გაჩნდა ეს მოძრაობა, თუ შეიძლება ამაზეც? მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და გადავალ პირდაპირ თქვენ შეკითხვაზე პასუხის გასაცემად. რაც შეეხება ამიტომ გვიანბეთ, საიდან წარმოსგება ეს სიტყვა და თქვენ როგორ დაინტერესდით ამის შესახებ? და საქართველოში როდიდან გაჩნდა ეს შედარებით ახალგაზრდა ხობი. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და გადავალ პირდაპირ თქვენ შეკითხვაზე პასუხის გასაცემად. რაც შეეხება როდესაც ძალიან განვითარდა ქალაქები, გაიზარდა მათი მასშტაბები, ხალხმა დაიწყო ყველა ქვეყანაში სხვადასხვა რაიონების და პატარა ქალაქების მიტოვება და რუკებზე გაჩნდა ეგრეთ წოდებული მკვდარი ზონები. და ზუსტად ამ ადგილებში მიტოვებული შენობა-ნაგებობების შესწავლის შედეგად დაიწყო ეს საქმიანობა და შემდეგ უკვე გადავიდა ჩვეულებრივ ქალაქებზე. სხვადასხვა დასახელება აქვს არსებობს ამ საქმიანობისა, ყველაზე გავრცელებული და სწორი არის urban exploration-ის ინგლისურად, ანუ ურბანული კვლევა, ხოლო რაც შეეხება თვითონ ტერმინს დიგერობას, ეს მომდინარეობს ინგლისური სიტყვიდან dig, რომელიც მოიფიქრეს ჩემმა რუსმა კოლეგებმა, რადგანაც საბჭოთა კავშირის დაშლამდე ძალიან ბევრი პროექტი არსებობდა, ძირითადად ეს ითვალისწინებდა მეტროს სტრუქტურის გაფართოებას და მათი საქმიანობაც იყო მიტოვებული მეტროს მიწისქვეშა ობიექტების შესწავლა. ხოლო პირადად რაც შემეხება მე დიგერობით უკვე მე-4 წელი რაც დაკავებული ვარ, ეს ამ საქმიანობით მას შემდეგ დავინტერესდი, რაც ელიას მთაზე სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინე მეტროს გვირაბი მიტოვებული, რომელიც ამ ეტაპზეც წყლით არის სავსე და იქ შესვლა უბრალოდ შეუძლებელია. ვიფიქრე, რომ თავიდანვე ეს იქნებოდა მეტროს მესამე ხაზის ერთ-ერთი შახტა, დარწმუნებული ვარ ყველა მითის, რომ რუსთაველიდან ვაზისუბნამდე 80-იან წლებში დაიწყო მესამე ხაზის მშენებლობა და ზუსტად აი ამ პროექტზე ინფორმაციის მოპოვების პროცესში აღმოვაჩინე, რომ არსებობს ესეთი საქმიანობა და იმ წამსვე გადავწყვიტე მისით დაკავება, მით უმეტეს ყოველთვის მაინტერესებდა, მიწისქვეშეთი ყოველთვის საინტერესო არის ისტორიული ქალაქებისა და საერთოდ ძალიან მაინტერესებდა და ლავრენტი ბერიას აგებული შენობების შესწავლა, რადგანაც ამ ადამიანმა თავისი კონსპირაციის მეთოდებით მოახდინა გადატრიალება. აი საერთოდ ვნახეთ ესეთი რაღაცა ეწერა, რომ რუსეთის მოსკოვის მეტროს შესახებ რაღაც ლეგენდები არსებობდა და შემდეგ ეს ლეგენდები გამართლდა. აი თბილისის მეტროზეც თუ არის რამე ისეთი საინტერესო აღმოჩენა, რაც დავუშვათ გაგიკეთებიათ, ანუ რა ვიცი, რამე საიდუმლო, რა ვიცი, ექსპერიმენტებს ატარებდნენ იქ თუ რა ხდებოდა, ანუ აი ამბობენ, რომ იქ ეწერა, რომ გასაიდუმლოებული იყო ზოგიერთი ობიექტი ამ მეტროს მშენებლობის მაგალითად და რასთან იყო ეს დაკავშირებული, რატომ?
მოგახსენებთ ეხლავე, რაც შეეხება თბილისის მეტროს, ეს არ იყო იმდენად დიდი სტრატეგიული ადგილი, ამდენადაც მოსკოვი. ანუ მოსკოვში მართლაც არის ძალიან ბევრი საინტერესო ადგილი. თბილისაც შეეხება ყველაფერი, არა მარტო თბილისი, ყველა საბჭოთა ქალაქის მეტრო არის აშენებული მკაცრი საბჭოთა სტანდარტით და სატრანსპორტოს გარდა მას აქვს მეორე დატვირთვა, ეს არის სამოქალაქო თავდაცვა. ანუ, როდესაც სიტყვაზე მოხდებოდა საჰაერო თავდასხმა თბილისის მეტროს, დღემდე შეუძლია ფუნქციის შესრულება, შეუძლია იყოს სამოქალაქო თავშესაფარი. მეცაც გეტყვით, ასევე შესაძლებელია დროებითი იზოლირება ბირთვული ომის შემთხვევაში და იმ დასკვნამდე მივიდნენ ასევე, რომ ანუ მეტროს სრული იზოლირება არის შეუძლებელი და შიგნით არის პატარა მექანიზმები, რომელსაც შეუძლია შექმნას ობიექტის შიგნით მაღალი ატმოსფერული წნევა და გარედან მოსული ეს რადიოაქტიური ჰაერი, ესე ვთქვათ, უკუაგდოს. ამას გარდა სანამ მეტროს ააშენებდნენ მოსკოვში, სანამ დაიწყებოდა, იყო ესეთი ექსპერიმენტი, გათხარეს რამოდენიმე თავშესაფარი სხვადასხვა სიღრმეზე, სულ ყველა დაბომბეს თვითონ ზემოდან და 50 მეტრის სიღრმეში, რომელიც იყო, მხოლოდ იმან გაუძლო დაბომბვას და ამიტომაც არის ეს შეკითხვაზე პასუხი, რატომ არის საბჭოთა ქალაქებში მეტრო ბევრად უფრო ღრმა და დაცული, ვიდრე მაგალითად სხვა ქალაქებში. მე მაგალითად ძალიან ბევრი ტურისტი მინახავს, როცა რუსთაველის მეტროს ესკალატორს უღებენ სურათებს, რომ მსგავსი მეტრო სიკვდილით არ უნახავთ არასოდეს. მოდით მე ისე ვკითხავთ დიგერებთან დაკავშირებით. დღესდღეობით რამდენი დიგერია საქართველოში და იცით რა არის საზოგადოებისთვის ნაკლებად ცნობილია თქვენ ან დიგერების შესახებ და რაც უფრო მეტი გაიგებს საზოგადოება, რაც უფრო მეტ ინფორმაციას მივაწვდით მათ, მით მეტი დაინტერესება იქნება ახალგაზრდების მიმართ და ეს მათი დაინტერესება თქვენ საქმიანობას ხელს შეუშლის თუ შეუწყობს, ეგეც გითხარით ბარემ. დიდი მადლობა ძალიან პირველ რიგში ამ შეკითხვისთვის. რაოდენობა მე რაც ვიცი, დაახლოებით 10-მდე დიგერი არის, შეიძლება მეტიც, რაც Facebook-ის ჯგუფებისგან ვიცი, Facebook-ის ვებგვერდებიდან. ხოლო რაც შეეხება დაინტერესებას, მე მაქვს ერთი წესი, რომ ყველაფერი არის კოორდინატები მკაცრად გასაიდუმლოებული, ძალიან მარტივი მიზეზის გამო. ძალიან ხშირია ვანდალიზმის ფაქტები. ყველა ობიექტი, რომლის კოორდინატებიც გამჟღავნდა, დღეს არის თავიდან ბოლომდე გაძარცვულია, დანგრეული და ხშირად უმეტესობა იყო გაძარცვული 90-იანი წლების ბოლოს, მესმის სიღარიბე იყო, მაგრამ ერთი წლის წინ ვიპოვეთ ჩვენ თავშესაფარი 60-ოთახიანი, რომელიც იყო თავიდან ბოლომდე სრულყოფილი, იყო მექანიზმები ჰაერის ფილტრისა, იყო ტელეფონი სხვა თავშესაფარში დასარეკად, ინსტრუქციები, მოკლედ ერთი წვით ყველაფერი და როგორც კი ანუ ვერ მიაგნეს როგორც ჩანს. ვერ მიაგნეს მანამდე, მაგრამ აი 6 თვის შემდეგ რო ჩავედით, უკვე დაგხვდა ტელეფონი გატეხილი, ეს ინსტრუქციები განმოვარდნილი, ფილტრის მექანიზმები წაღებული, ამიტომაც თუ ვინმე არის დაინტერესებული ამ საქმიანობით, შეუძლია ვებგვერდზე მეწვიოს, შეუძლია ჩემი Facebook-ის ვებგვერდზე ნახოს, Urban Exploration Georgia ქვია. ხო და შესაბამისად თუ ადამიანი მოეპყრობა ამ საქმიანობას პასუხისმგებლობით, მე მხოლოდ მივესალმები, რადგანაც რაც მეტი დიგერია, მეტი ინფორმაციის გაცვლა ხდება და ძირითადად მაინც ვასაიდუმლოებთ ჯობია რომ ანუ არ ვანიჭებ უპირატესობას იმას რომ გავცადოთ. მე ვიცი, ანუ ამერიკაში თუ არ ვწდები და საქართველოში არ გულისხმობ, ანუ ამერიკაში ფედერალური ბიურო თქვენ საქმიანობას ცოტა საფრთხის ქვეშ აყენებს, რომ რადგან ტერორისტებისთვის, ანუ თქვენ შეიძლება ტერორისტებს ისეთი ინფორმაცია მიაწოდოთ, რომ მათ ისარგებლონ, ხო? თუ არ ვწდები ესეა? არ არის მასე, ეს არ ვიცი რამდენი ვის დასკვნაზეა ეს აგებული ეს რეპორტაჟი. მე გეტყვით ესეთ რამეს, მაგალითად ამერიკის მაგალითზე ვერ ვავიღოთ, ძალიან ბევრი დიგერი იქ ვინც არის, ან უბრალოდ ექსტრემალი ძვრებიან ბრუკლინის ხიდზე და იღებენ იქ სიმაღლიდან სურათებს და ამაზე იყო საუბარი, რომ შეიძლება აი ამ სიმაღლიდან ზემოდან გადაღებულმა სურათმა ხელი შეუწყოს დისტანციურ დაგეგმვას, მაგრამ ამას ძალიან კარგად გამოეხმაურა ჩემი კოლეგა ბრედლი გარნეტი, რომელიც ოქსფორდის უნივერსიტეტის პროფესორი არის გეოგრაფიის დარგში, ისე რომ სერიოზულად მეცნიერული კუთხით უდგება დიგერობას და თქვა, რომ ჩვენ ისეც არაფერს არ ვდებთ, რაც საზოგადოებამ არ იცის, როდესაც ნიუ-იორკში მაგალითად არის საცობი, ვერტფრენით ზემოდან ანახებენ ამ სამიზნეებს, ესე ვთქვათ, რომ არ ნახონ სად არის საცობი და სად არა და თუ არსებობს ისეთი ადგილი, სადაც არ უნდათ რომ აძვრნენ, ან არ უნდათ რომ შევიდნენ, ჯობია რომ პირველები ჩვენ შევიდეთ, იმიტომ ჩვენ ვართ კეთილი მიზნები გამოძრავებს ჩვენ ვართ ქალაქის მოყვარულები, ამას ჩვენ ინტერესის გამო ვაკეთებთ და ჯობია ჩვენ ვნახოთ და დაინახონ რაში უჭირთ და ვიდრე სხვა ვინმე შესულა. ანუ თქვენ თქვით რომ 10-მდე დიგერი იქნება სავარაუდოდ საქართველოში. ანუ თქვენ ერთიანი სახე არ გაქვთ რაღაცა ორგანიზაციის, ყველანი დამოუკიდებლად მოქმედებთ?
მე პირადად ბოლო 1 წელია უკვე დამოუკიდებლად მოქმედებ, ბოლო 1 წელი განსაკუთრებით. ისეც ანუ ესეთი ერთად დაკომპლექტებული ჯგუფი მე ვიცი მხოლოდ 2 საქართველოში არსებობს და მე მაგალითად როდესაც ადმე მივდივარ, ან ძირითადად მივდივარ მარტო, ან აი რამოდენიმე თანამოაზრეს Facebook-ის საშუალებით უკავშირდები და თუ შემომიერთნენ საერთოდ საშიში ადგილები, რაც არის უფრო ვცდილობ რომ მარტო არ წავიდე, მაგრამ ძირითადად აი დამოუკიდებლად მოქმედებ. ხო, საშიშია, ხო, იქ უცბად მარტო წახვიდეთ იქ რამე შეგემთხვათ, ხო, ვინმე უნდა იცოდეს ამ შესახებ. თუ ტოვებთ ინფორმაციას. ტოვებ ინფორმაციას აუცილებელია რომ იყოს ჯგუფში მინიმუმ 3 ადამიანი, ხოლო თუ რამდენიც არ უნდა იყოს არ აქვს მნიშვნელობა, როდესაც მიდიხარ, უნდა გყავდეს ვინმე გაფრთხილებული, რომ აი მე აქ ვარ შესული და თუ ამდენ ხანში არ დაუბრუნდი, შეატყობინე სამაშველოს. რა შესაბამისი აღჭურვილებები გჭირდებათ წასვლის დროს? ძირითადად ანუ რახან გვიწევს მიტოვებულ თავშესაფრების გამოკვლევა, ძირითადად თავდაცვის საშუალებები მაინც და მაინც არ გვჭირდება, მაგრამ ასევე გვაქვს ჩვეულებრივი ჩაფხუტი, არა მარტო ალპინისტური, სპელეოლოგიური ჩაფხუტი გამძლე, გვაქვს ალპინისტური აღჭურვილობა და თოკებსაც ვიყენებთ ხოლმე ხანდახან, ასევე ობიექტს გააჩნია, მაგალითად კოლექტორის შესვლის დროს, რომელიც ყველა საშიში არის, აუცილებელია იყოს აღჭურვილი პირბადეთი, იმიტომ იქ შუქის ანთებაზე ძალიან ბევრი ქინქლა პირდაპირ სახეზე იწყებს თავდასხმას. გასაგებია. სახელმწიფოსთან რა ვალდებულებები გაქვთ თუ ან რამე თუ გაგაჩნია? თანამშრომლობთ თუ არა სახელმწიფოსთან რამე სფეროში. მაგალითად, აწვდით თუ არა ინფორმაციას, აი იგივე თავშესაფრების არსებობის შესახებ, რომ მაგალითად გვაქვს ქვეყანაში თავშესაფრები და მიხედეთ, იმიტომ რომ შეიძლება მართლა რაღაცაში გამოგვადგეს ოდესმე. ან ეგეთ რამეს თუ აკეთებთ, ან იგივე მეტროს ამოსაფრთხოების და დანიშნულებასთან დაკავშირებით. სახელმწიფოსთან შეიძლება ითქვას, რომ არ თანამშრომლობთ, ჩვენ თუ რამე ობიექტში შევდივართ, ყველაფრის სურათებს ვაქვეყნებთ და უბრალოდ რეკომენდაციის სახით შეგვიძლია თქვათ, რომ ეს რა ობიექტებიც არის თბილისში ბუნკერები და თავშესაფრები არის აუცილებლად აღსადგენი, მათი აღდგენა არ არის კოლოსალურ თანხებთან დაკავშირებული და დაინტერესება არის ძალიან დიდი, როგორც ადგილობრივი ისე უცხოელებისგან, მაგალითად პრაღაში ყოფნის პერიოდში მე პირადად გარკვეული თანხის საფასურად დავათვალიერე საბჭოთა ბუნკერი, სადაც მანეკენებიც კი ედგათ, რომ მენახებინათ ილუსტრაცია მოეხდინათ, როგორ უნდა ეცხოვრათ ბირთვული ომის შემთხვევაში შიგნით, ისე რომ ეს აუცილებლად აღსადგენი არის, ხოლო მეტროსაც შეეხება, მეტროში 2 პროექტია, რომელიც აუცილებლად დასასრულებელი არის. პირველი არის ახმეტელის თეატრის მეორე ამოსასვლელი, პიკის საათში უკვე ახმეტელის თეატრზე თავარი ამოსასვლელი რაც არის ერთადერთი, იქ ძალიან დიდი დატვირთვა მოდის უკვე და ამის გახსნის შემთხვევაში შემცირდება ნაკადი და აგრეთვე ბევრმა იცის რუსთაველის მეტროში დღემდე არის თავისუფლების მეტროში დღემდე არის შენარჩუნებული გადასასვლელი ხიდი, აქედან უნდა მოხდარიყო შენებლობა და თავისუფლების მეტრო პირდაპირ უნდა დაკავშირებოდა კოლმეურნეობის მოედანს, რაც დამეთანხმებით, რომ ძალიან დიდი შეღავათი იქნებოდა. ეს ხარჯების გამო ვერ გააგრძელეს მისი მშენებლობა ალბათ? დიახ, იმიტომ მეტროს შენებლობა არის დაკავშირებული კოლოსალურ თანხებთან. უნივერსიტეტი, რომელიც უკვე შენდება და ძალიან სასიხარულო ფაქტია, 85% იყო გაკეთებული და მიტოვებული და დღეს თუ არ ვწდები დაახლოებით 70-80 მილიონი ჭდება იმის დასრულება. მე როგორც ვიცი თავის დროზე რუსეთი, ანუ ეკითხებოდნენ ხოლმე ზოგადად რუსეთს ყველაფერს არის შესაძლებლად ნებართვას იღებდნენ იქიდან და ანუ იმიტომ ვერ დასრულდა რომ შესაბამისი ნებართვა ვერ ქონდათ და ანაზღაურებაც ესე იყო მე როგორც ვიცი. ესმა ახლა კი ჩვენთან ხარ? კი ბატონო. მოდით ციცრას გითხავთ, ანუ ბუნკერებთან დაკავშირებით გითხავთ. მე როგორც ვიცი, ქალაქ გარეთ ბუნკერები არის იმისთვის იყო, რომ ანუ როგორც თქვენ თქვით, წეღან თუ არ ვწდები, რადიოტექნიკისთვის იყენებენ. თბილისშიც ასევე იყო ეს ბუნკერები. რადიოტექნიკასაც შეეხება ზუსტ პასუხს მაგაზე ვერ გაგცემთ, იმიტომ როგორც წესი რადიოტექნიკები არის სამხედრო ობიექტი და გასაიდუმლოებული და ძირითადად ჩემი საქმიანობა რაც არის მიტოვებული, რაც მაგნანახი იყო უბრალოდ თავშესაფარი ან ბუნკერი რადიოტექნიკაზე ვერ მოგახსენებთ ვერაფერს. ისე თბილისში მუშაობთ, თბილისის ფარგლებში? ბატონო? მარტო თბილისის ფარგლებში. არა, გავსდი თბილისს, აი ზუსტად მაგისკენ მივდიოდი, ოკამში არსებობს მიტოვებული რადიომიმღების ცენტრი, რახან რადიოს მივეცით, მამის გარდა თბილისის სხვადასხვა რეგიონებში, კახეთში ვართ ნამყოფი რამოდენიმე სამხედრო ბაზაზე და გარდა ამისა, საზღვარგარეთ მოგზაურობის პერიოდშიც, როგორც კი მქონდა სარგებლო საშუალება, ყოველთვის ვისარგებლე და დავათვალე ესეთი მიტოვებული ადგილები, ზოგი მიტოვებული იყო და ზოგი კიდე დღემდე მუზეუმის სტატუსი აქვს და ძალიან ბევრი სტუმარი იყო. ან თქვენ როგორ ფიქრობთ, ჩვენთანაც მუზეუმის
სტატუსი უნდა მივანიჭოთ თუ სხვა რაღაცისთვისაც შეგვიძლია გამოიყენოთ ეს შესაძლებლობა რომ იყოს გარკვეული რა თქმა უნდა. პირველი ალბათ გეტყოდით რომ პრიორიტეტი უნდა იყოს მუზეუმად გადაკეთება მოზრდილი ბუნკერისა, ხოლო რაც შეეხება თავშესაფრებს არ ვიცი უკვე რამდენად შეასრულებენ ისინი თავიანთ ფუნქციას, მაგრამ მოდით შევთანხმდეთ რომ ეხლა უფრო საჭიროა თავშესაფრები ვიდრე მაშინ როდესაც იგებოდა. ეთით რა განსხვავება ბუნკერსა და თავშესაფარს შორის? ანუ ორივე მიწის ქვეშ იყო ხო? რომ განგვიმარტოთ თუ შეიძლება? ანუ პირველ რიგში განსხვავება არის ზომით, თავშესაფარი როგორც წესი არის ბევრად უფრო პატარა ვიდრე ბუნკერი და ბუნკერი არის ანუ თავშესაფარიც, არის საევაკუაციო ადგილიც და როგორც წესი ბუნკერი არის შავი გასასვლელი და უერთდებოდა ხოლმე რაღაც სახელმწიფო დავუშვათ ობიექტსა და სახელმწიფო დაწესებულებას. ესმა და იცით რა მაინტერესებს, ანუ დავუშვათ სახელმწიფო ანუ აწარმოებს მსგავს დავუშვათ დაზვერვით სამუშაოებს, რომ მართლაც გამოიკულიოს თვითონაც ხომ არ არის სადმე დღეს კიდევ იგივე ბირთვული ნარჩენები დამალული. ეხლა მაგალითად მე თვითონ ვარ ქუთაისიდან და სამხედრო ეგრეთ წოდებულ გარადოქში ვცხოვრობდით და იმის მახლობლად იყო დიდი ჭა, ანუ ჭა კი არ იყო, თხრილი იყო რაღაც და ჩემი ბებია ამბობდა რომ მანდ იყო ადრე საიდუმლო ნაწილი 020 ესე ერქვა, კოდური სახელი იყო და ეს ჭა ასე თქვა იყო პირდაპირ მდინარესთან და ანუ იქ რა ხდებოდა რეალურად არავინ არ იცის და არ ვიცი, ანუ მეც თუ მაინტერესებდა ნეტა სახელმწიფო დავუშვათ თუ რამე ზომებს იღებს, რომ ესეთი ადგილები გამოიკულიოს თუნდაც მოსახლეობაში გამოიკითხოს და თუ მართლა რამე საფრთხე ხომ არ არის ეგეთი ადგილები. ამჟამად ალბათ საჭიროებად არ მომდინარეობს რამე. ჩემი აზრით ეს პრობლემა მცირე დოზით კიდევ დგას, მაგრამ ანუ როდესაც დაიწყო რუსული ბაზების დაშლა და რუსული ჯარების გაყვანა საქართველოს ტერიტორიიდან, გამნაღმელებმა სერიოზული სამუშაო ჩაატარეს და ბევრი სამხედრო ბაზა განაღმეს და ანუ გაასუფთავეს ესე ვთქვათ საშიში გარემოებებისგან, მაგრამ ნუ რამოდენიმე წელიწადი კიდევ აღმოჩნდა რომ რამდენიმე წლის შემდეგ ხშირი იყო აფეთქებები, მაინც ძალიან ისე ჩუმად დატოვებული და ძირითადი საშიშროება რაც არის იგივე ბირთვული ნარჩენებისაგან და ნაღმებისაგან ძირითადი პრობლემა შეიძლება ითქვას რომ აღმოფხრილია და გატანილია. როგორც ჩანს საქართველოს მთელი მასშტაბითაა ესეთი ადგილები, ხო? დაახლოებით რა პერიოდში ფიქრობთ რომ ანუ რა პერიოდში შენდებოდა ეს მასშტაბურად? ამები შენდებოდა 19 საუკუნეში მე ფიქრობ ჩემი მოსაზრებით ყოველდღე. არა, ნამდვილად იმიტომ ჩვენთან რაც არის. უკაცრავად ზარია ეთერში. გამარჯობათ, გისმენთ? ანუ ეთერში ვარ. დიახ. გენცოლე ეხლა მოგესალმებით. ძალიან კაი განაცემა და მაინტერესებდა. ეხლა განაცემა მიდის აი გვირაბებზე და ამებზე, რა ბუნკერებზე. დიახ. აი კასპის რაიონში არის სოფელი ახალქალაქი. დიახ. ალო. დიახ, გისმენთ. კასპის რაიონში არის სოფელი ახალქალაქი. სადაც ეგ სასაფლაოა და სასაფლაოს გვერდზე შენდებოდა ამ 1-30 წლის წინ თავშესაფარი. აბსოლუტურად ეხლა თითქმის დამთავრებული იყო, ძალიან დიდი თანხები ჩაყარეს. ხო და არის ეხლა წყლით არის დაფარული თუ რაღაცა, რომ ფაქტია რომ ძალიან დიდი ფული ჩაყარეს, ეს ყველაფერი თითქმის დამთავრებული იყო. ხო და აი მინდა რომ მოგეწონოთ ცნობა რომ ესეთი თავშესაფარი კეთდებოდა და შეიძლება არავისთვის არ არის ცნობილი. ანუ მოგეწოდათ ინფორმაცია ჩვენ ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ თბილისის მასშტაბით რაც არის ძირითადი აუცილებელი სანახავი მე უკვე ვნახე და ესე ჩემი მოხმარებლები როგორც წესი მასწავლიან ხოლმე ინფორმაციას და აუცილებლად პირველივე შესაძლებლობაზე მე წავალ ახალქალაქში და შევამოწმებ იქ რა მდგომარეობა არის, ხშირად ეს შემთხვევები მეუბნებიან აქ ეს არის, იქ ეს არის და ქუთაისშიც რო შეამოწმოთ როცა გეცლებათ ნიკიაზე არის მართლა რიონის პირას ესეთი სამხედრო ნაწილი ყოფილი რაღაც ესეთი ჭა იყო და ამბობდნენ რომ მარტო ოფიცრები შედიოდნენ იქ, რიგით ჯარისკაც არ ქონდა იქ შესვლის უფლებაო. ეხლა ესეთი კითხვა მაქვს, ანუ რომ განვიმარტოთ უფრო კარგად, რა არის თქვენი მიზანი, ანუ რატომ აკეთებთ ამას, რისთვის, უბრალოდ ცნობის მოყარეობა თუ დავუშვათ რაღაცა შეცვლა გინდათ რაღაცის რომ ეს ადგილები არ დაიკარგოს, ცნობადობის გაზრდა თუ რა არის ეს მიზეზები და თუ გაქვთ კიდევ კავშირების აი საერთაშორისო ანუ სხვა დიგერებთან, სხვა ქვეყნების რამე ფორმალური შეხვედრები თუ ტარდება ან რამე ორგანიზაციული სახე თუ აქვს ამ ყველაფერს?
Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ცნობის მოყვარეობა, როგორც ვისაუბრე თავიდან, ანუ ძალიან დამაინტერესა ესეთმა ადგილებმა თავის დროზე, დავიწყე მათი გამოკვლევა. ეს არის ცნობის მოყვარეობის დაკმაყოფილება, ეს არის ასევე ადრენალინის მიღების ძალიან დიდი წყარო, ეს ექსტრემალური საქმიანობა არის სიცოცხლისთვის საშიში. საშიშია, როგორც შეიძლება გამოიწვიოს სერიოზული მოწამვლა, ისე რაღაც დაზიანება რომელიმე სხეულის ნაწილის. და ნუ არაფერს არ იმაშვებით ჩვენ როგორ თქვა, ანუ საზოგადოებრივი ანუ არ გვაქვს არაფერი საკავშირი, ანუ არაფერი დასკვნის უბრალოდ დადება და რაღაც ინფორმაციის შეგროვება არ არის ჩვენი მიზანი, ამას უბრალოდ ინტერესის და ადრენალინის გამო ვაკეთებ. ანუ თქვენი ჰობია უბრალოდ ასე. დიახ, ეს ჩემი ჰობი არის და როგორც ჰობს ისევე. საერთაშორისო სხვა დინგერებთან თუ გაქვთ რამე ფორმალური კავშირები ეს სხვა ქვეყნების? დიახ, მაქვს კავშირები, ძალიან ბევრი მაგალითად ვინც აქ ჩამოსულა როგორც ტურისტად, მოუწერია ჩემთან Facebook-ის გვერდზე, ასევე ვებ გვერდზე და ნუ თუ შევამჩნევ რომ სანდო ადამიანია და შეიძლება მასთან ერთად წასვლა, ყოველთვის მიყავს და ვათვალიერებინებ ხოლმე, ჩვენ გვაქვს აუცილებელი წესი რომ არსად არაფერს არ ვამტრევთ, არ ვიპარავთ, კატეგორიულად აკრძალული მაქვს გრაფიტი და ზულს მსგავსი ფაქტები და ნუ ურთიერთობთ ხოლმე პერიოდულად როგორც ხდება ჩვენ შორის ინფორმაციის გაცვლა, ხოლო საერთაშორისო ასპარეზზე აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ყველაზე კარგ და გამოსტილ დინგერებად ითვლებიან რუსი და უკრაინელი დინგერები, იმიტომ მასშტაბებიდან გამომდინარე ძალიან ბევრი ისეთი ობიექტი აქვს, რომელიც ჩვენთან მაგალითად არ არსებობს, მაგალითად სადგურებს შორის მიტოვებული სადგურები, ასევე ბატყავთ ასობით დინგერი და მეცაც გეტყვით ტურნირებსაც ატარებენ ერთმანეთში, მაგალითად უკრაინაში ტარდება ყოველწლიურად დინგ კონტესტი, ჩვეულებრივი საპრიზო ფონდები არის, პირველ, მეორე, მესამე ადგილზე გასულებს აჯილდოებენ. ну, რა ვიცი, ეს მე მაგალითად ეს ჩემთვის ჰობია კიდევ ერთხელ მე არავის არ ვეჯიბრები და არც სურს გაჯიბრება, მაგრამ ანუ იქ ქართველი დინგერები ბევრი ბოდიშით რო შეგაწყვეტით, ქართველი დინგერები ჩამოვარდებიან უცხოელ დინგერებს, ხო, ბევრი? არა, ნამდვილად, იმიტომ რომ ჩემთან ვინც ჩამოსულა და რაც მისაუბრია, მაგათად დიდი განსხვავება ჩვენ შორის ნამდვილად არის. კი, რა თქმა უნდა, მეტი ობიექტი აქვს იმას უფრო ნანახი, მაგრამ ну, არის გამოცდილება და რაღაც ბევრი უნარჩვევები, რაშიც ჩვენ ნამდვილად არ ჩამორჩებით, პირიქით არის რაღაცები, რაშიც ძალიან ჯობი ვართ მათ. დაფინანსებას როგორ მოიპოვებთ ხოლმე? ბატონო? დაფინანსებას როგორ მოიპოვებთ? ჩვენ აბსოლუტურად ყველაფერს ჩვენით ვაკეთებთ და ხელშეწყობა არ გჭირდებათ არა, არაფერი ხელშეწყობა ჩვენ არ გვაქვს და ანუ ერთადერთი თუ შეიძლება ის მაგალითისთვის რო ავიღოთ ეს პარიზის კატაკომბები, რომელიც 2 წლის წინ აღმოაჩინეს და დიდი მithქმა გამოიწვია და ძალიან დიდია დაინტერესება აღმოაჩინეს სწორედ ჩემმა კოლეგებმა, ისე რომ თუ შეიძლება რამე ის ინფორმაციის მოპოვება, რომ სადმე რამე შენდებოდა და ვერ აშენდა ან რამე მსგავსი, შეიძლება გადავამოწოთ და ჩვენც რაღაც ძალიან საინტერესო აღმოაჩინეთ. ერთი ეგ არის, რაც შეიძლება ხელშეწყობა, ხოლო დაფინანსებას რაც შეეხება, არ გვაქვს და პირადად მე მაგათ არც მაქვს სურვილი დაფინანსების პირადად უძღვები ყველაფერს. აი თქვენ გთხოვეთ რომ არ გკითხოთ როგორ შედიხართ, ანუ ამა თუ იმ ობიექტზე და რატომ ზუსტად იმიტომ რატომაც ჩვენ არ ვასაჯაროებთ კოორდინატებს, იმიტომ რომ არის ობიექტები, რომელიც ჩანს ესე ვთქვა და არ მინდა რომ იქ შევიდეს უეგრეთ წოდებული უცხო პირი და რამე დააზიანოს ან თვითონ თავისთავს რამე დაუშავოს და მაგიტომაც არაფერი შესვლის ხერხები და კოორდინატები არის კაცად გასაიდუმლოებული. მოდით ხა კონკრეტულად მოგვიგებით თუ შეიძლება მეტეხის გვირაბის შესახებ, ანუ რა დანიშნულება ჰქონდა ამ გვირაბს? და რასთან იყო ეს ყველაფერი დაკავშირებული? მეტეხის გვირაბში შეგინ წლების განმავლობაში იყო ჩაკეტილი, მოძრაობის ჰორიზონტი იყო და ყოველთვის ერთ მონაკვეთზე იყო შევიწროება, ყოველთვის გაინტერესებდა ეს რა იყო და როდესაც მოგვეცა საშუალება, ანუ შევედით შეგინით და აღმოაჩინეთ ეს ეგრეთ წოდებული დრენაჟი, რომელიც ანუ შენდებოდა ზემოთ ახალჩენებარე კორპუსებისთვის, უნდა ყოფილიყო კანალიზაციის გამტარი რეალურად. ეს შენდებოდა მთელი ამდენი წელი. თავშესაფრების მეტროსადგურების და ანუ ამ გვირაბების გარდა ან რაიმე მნიშვნელოვანი ადგილი თუ აქვს თბილისში ნაპოვნი? მე როგორც ვიცი, ავლაბარშია ნაპოვნი სტამბა, ხო? დიახ, იმიტომ ანუ
ჩვენ ახალმდიგერობაზე საუბრობდით, ძირითადად მიწისქვეშაზე ვლაპარაკობდით. აგრეთვე ჩვენს ინტერესებში შედის მიწისზედა ძალიან კარგი ობიექტები, მაგალითად არის ეგ არალეგალური სტამბა მუზეუმი. მას 3 წლის წინ მიენიჭა მუზეუმის სტატუსი, რაც ძალიან კარგია და ეხლა ანუ მიწისქვეშა გრუნტის წყლები მას ძირს უთხრის, ნაწილობრივ კედელი ჩამონგრეულია და ესეც აუცილებლად მისახედი და გასარემონტებელი ობიექტია, მარტივი მიზეზის გამო არის ძალიან დიდი ისტორიის მქონე და დაინტერესებაც საკმაოდ დიდია. მოგიყვებით მასზე პატარა ისტორიას. ანუ ეს იყო სტამბა, სადაც იბეჭდებოდა საბჭოთა კავშირი, ანუ კომუნისტების მოსვლამდე მეფის რუსეთში პროკლამაციები და ბროშურები და ვრცელდებოდა მთელს მსოფლიოში. მისი მშენებლობა გრძელდებოდა 2 წლის განმავლობაში და ანუ გარდან წააგავდა ჩვეულებრივ სახლს, რომელსაც ეზოში ჰქონდა ჭა. სინამდვილეში ამ სახლის ქვემოთ იყო 15 მეტრის სიღრმეში დაზგა განლაგებული სპეციალურ ოთახში. ამ ჭის მეშვეობით ჩადიოდნენ, ბეჭდავდნენ იქ სხვადასხვა პროკლამაციებს და გაზეთებს და ისე აუცილებდნენ სხვაგან ასევე დარაჯები ყავდათ დაყენებული 4 ქალი, ვითომ ქუჩის დამლაგებელი და ჟანდარმის გამოჩენის შემთხვევაში ატყობინებდნენ და აწყვეტინებდნენ. მიუხედავად ცუდი რეპუტაციისა, ძალიან კარგ მაგალითს მოგიყვანთ, ტურინში მე მოვინახულე მიტოვებული ციხე, სადაც ადამიანებს აპატიმრებდნენ და აიძულებდნენ ფაშისტურ პარტიაში გაწევრიანებას და მიუხედავად ცუდი ავტორიტეტისა, მაინც ძალიან დიდია დაინტერესება. ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდის, უცხოელი მე მაგალითად მიმიყვანია მან და აუცილებელია რომ ეს იყოს ინფორმირებული და აუცილებელი სანახავი ობიექტია. და უკაცრავად ეს სტამბა ანუ თავის დროზე ვერ აღმოაჩინა, ხო, მეფის რუსეთის ჟანდარმერიამ, ანუ ასევე ფუნქციონირებდა ჩვეულებრივად. და რა მოუვიდა მაგალითად თუ იცით ბოლშევიკების მოსვლის შემდეგ? გეტყვით სამწუხაროდ ჟანდარმერიამ სამწუხაროდ საბედნიეროდ აღმოაჩინა ეგ ისა სტამბა და აღმოჩენის ისტორიაც ძალიან საინტერესო არის. რამოდენიმე მე მგონი თუ არ ვშტებით 15 წლის განმავლობაში ეძებდნენ და როდესაც ჟანდარმერი უბრალოდ შევიდა შესამოწებლად რომ რა იყო შიგნით, დაინახა ჭა, მოუკიდა ფურცელს ცეცხლი, ჩააგდო ამ ჭაში და ეგონა რომ წყალში ჩავარდებოდა, სინამდვილეში გვერდზე შეიტყუა ეს ჰაერის მასა ეს ცეცხლი მოკიდებული ქაღალდი და მაშინ თქვეს რომ აი აქ რაღაცა არის და ჩავიდნენ დაანგრიეს თავიდან ბოლომდე, მაგრამ ბოლშევიკების მოსვლის შემდეგ აღადგინეს და რამდენადაც მე ვიცი, სკოლის მოსწავლებლისთვის ის იყო სავალდებულო იყო, რომ იყავდათ რაღაც პერიოდში ერთხელ და ანახებდნენ როგორ კეთდებოდა. საინტერესო ფოტომასალა იყო სხვათა შორის ამ ადგილის. მოდით, გადავიდეთ სხვა ადგილებზეც, კიდევ თუ მე სანამ გადავიდეთ, მე ვირთხებზე და უსაფრთხოებაზე მინდა გითხოთ, ანუ მართლაც აი ამ მიწისქვეშა რაღაც გვირაბებში და ასე შემდეგ ალბათ ბევრი ვირთხაა და სხვა საფრთხეებია და როგორ მაგალითად ირიდებთ თავიდან რო შედიხართ ხო ამ შიერ ღრნელებს? გეტყვით, ძალიან ბევრი ლეგენდა მაგაზე, რომ თბილისის მეტროში ამხელა ვირთხებია და რაღაც, ეს არ შეესაბამება სინამდვილეს, იმიტომ რომ ყველაფერი ძალიან კარგი ხარისხით კეთდებოდა, ელემენტარად საჭმელი არ აქვს ვირთხას, რომ იქ გაჩერდეს, მაგრამ სამაგიეროდ ნიუ-იორკის მეტრო, რომელიც ყველაზე ბინძურია მსოფლიოში, იქ მართლა ძალიან ბევრი ვირთხა არის და ანუ აქვს პირობები, რომ გაჩერდეს. აქ თბილისში არც მიტოვებულ შახტაში და არც მოქმედში ნამდვილად არ აქვს. ერთადერთი მე პირადად შემხვდა ძალიან ბევრჯერ ვირთხა, ეს იყო ორთაჭალის კოლექტორში, კოლექტორი ყველაზე საშიში ადგილია მაგხრივ და ისევ ზარია ბედისკეთ. გისმენთ? მოგესალმებით. მოგესალმებით. ზარნებობაში მეც და გვიან ჩავშეთ და ახლა გიყურებ თქვენ და აი გვირაბებზე როა ლაპარაკი. ეს მარტო ასეთ გვირაბებზეა თუ აი ეს რო არის ალაქტიდების ასუნებრივი გვირაბების ის შემოდის სპალეოლოგიას გულისხმობთ. სპალეოლოგების ხო? აი სპალეოლოგიური კვლევები შედის თქვენთან თუ არა? არა, ანუ კონკრეტულად ურბექსის ინტერესებში და სფეროში სპალეოლოგია არ შედის, მაგრამ მე პირადად მაინტერესებს სპალეოლოგიაც, ალპინიზმის და სხვა საინტერესო ექსტრემალური საქმიანობები. ისე ძალიან საინტერესო რამეა აი ეს გასული წლის ჟურნალი როა რაჯველები. მისმენთ? დიახ, გისმენთ. იმის 11 ნომერში იყო გამოქვეყნებული წერილი თამარ მეფე შოთა რუსთაველი და რაჯა და იქ ლაპარაკია ერთ ასეთ გამოქვაბულზე. არის იქ სოფელი შქმერი და იქ არის გამოქვაბული, რომელიც ძალიან საინტერესოა. და იქ წერილში წერია კიდეც რატო ეს საინტერესო
და იქნებ ვინმე დაინტერესდეს რა იმ გამოქვაბულით და იმ ისტორიით, რაც იმ ჟურნალშია მოთხრობილი. დიდი მადლობა. ბოდიში კარგი გავიგე შეკითხოს უბრალოდ. ან იქნებ ვინმე დაინტერესდეს ამ კონკრეტული ადგილებითო და ყურადღება მიაქციოთო. კიდე მგონი აქ ხასზე მაყურებელი აქ ბრძანდებით? არა, გაიჩა. ანუ ყურადღება მიაქციოს, ან ვინმე მოინახულოსო, ეს იგულისხმება ალბათ ჩვენმა მაყურებელმა მესიც დასწრება. ნუ როგორც თქვი, მიუხედავად იმისა, რომ ურბექსში არ შედის, მე ურბექსის გარდა ძალიან მაინტერესებს პალეოლოგიაც და ალპინიზმიც და თუ შეიკრიბება ჯგუფის პალეოლოგია უკვე ისეთი თემაა, რომ მართლა დამოუკიდებლად მოქმედება არ შეიძლება. თუ იქნება ჯგუფი და მექნება გაწევრიანების საშუალება, ვინც ამას შეისწავლის, აუცილებლად გავწევრიანდები, აუცილებლად მივიღებ მონაწილეობა. საქართველოში ჯერ არ არის ხომ ასეთი ჯგუფი? არსებობს პალეოლოგების ჯგუფი, გამოსტილი ის პალეოლოგების ჯგუფი, მაგრამ აი არავინ მე მაგალითად არ მინახავს, რომ აი რაღაც ახალი გამოკვლევების დროს ერთადერთი აუცილებლად უნდა აღინიშნოს თასულთა და მოგზაურთა კლუბი თეთნული ძალიან კარგ საქმეს აკეთებს, ძალიან კარგი და მსოფლიოში უნიკალური მღვიმე აღმოაჩინეს. და ნუ აი მსგავსი ადამიანები არიან დაკავებულები ამითი და აქვე მღვიმეზე ერთი მომენტი უნდა გავიხსენო აუცილებლად. შარშან ჩვენ ჩავატარეთ მე და ჩემმა მეგობრებმა უნიკალური სამაშველო ოპერაცია, ეს არსებობს ანუ სოფელი თუზი თერჯოლის რაიონში, სადაც იყო ჩაყრილი მღვიმეში ძაღლები და ჩვენ თასულთა და მოგზაურთა კლუბმა თეთნულმა ჩავედით და მღვიმიდან ამოვიყვანეთ 7 ძაღლის ცოცხლე გადავარჩინეთ და ჩავაბარეთ თამაზ ელიზბარაშვილის თავშესაფარს. შემთხვევით იყვნენ ჩაყრილები თუ როგორ? არა, ეს ანუ პირდაპირ მოსახლეობამ ჩაყარა და არც დამალეს სამის შესახებ პირდაპირ თქვეს, რომ უბრალოდ ან ხან ბავშვს უკბინა, ხან უბრალოდ რჩენის თავი აღარ ქონდა და პირდაპირ ჩაყარეს მოშორების მიზნით, დიახ. გასაგებია. დიახ, აი უსაფრთხოებაზე ამ კოლექტორზე თუ შეგიძლიათ როგრესაურს რა არის ეს კოლექტორი და რატომ იყო იქ დავუშვათ იმდენი ვირთხა და რას აკეთებთ ხოლმე რომ დავუშვათ ეს ვირთხები მოეშოროთ თავიდან? თბილისში არ არის ვირთხები. ნუ კოლექტორი თავდაპირველად უნდა თქვა, რომ ეს არის ურბანული სტრუქტურის განუყოფელი ნაწილი, ეს არის დრენაჟი, სადაც ესე იგი ანუ ხდება როგორც ქალაქის შიგნით გამდინარი მდინარების გატარება, ასევე კანალიზაციის დანიშნულებაც აქვს, ატარებს სხვადასხვა იმის საცხოვრებლებისგან ერთად აგროვებს წყალს და მიაქვს თბილისის შემთხვევაში მტკვარში. ხოლო ნუ რაც შეეხება იმ კოლექტორს, სადაც მე ვიყავი, კოლექტორი არის ძალიან საშიში, გაწვევების შემთხვევაში წყლის დონე მატულობს საგრძნობლად და არსებობს ძალიან ბევრი ცუდი შედეგი, როგორც დამთავრდა უკრაინაში რამოდენიმე დიგერი ჩავიდა, გაუწმდათ და უკვე ჩასასვლელში მემორიალური დაფა ამშვენებს მათ ჩასასვლელს და ისე რომ კოლექტორი განსაკუთრებით საშიში და საფრთხილო არის, მაგრამ აუცილებლად სანახავი შესასწავლი ადგილი არის. ანუ ვირთხა ამ ეტაპზე გამიმართლა და უბრალოდ იქ ამდენი სიმდელეა, წყალია და მეგონი შუქი საკმაოდ ძლიერი ფანარი რო დაინახა, თვითონ შეშინდა და გაიქცა. ეს რა მაინტერესებს, ანუ კი გაძარცულია მეტწილად ხო, მაგრამ რაიმე განსაკუთრებული ნივთი ხო არ აღმოგიჩენიათ ან საბუთი, რომელიც ისტორიულად შეიძლება ძალიან ძვირფასი იყოს? კონკრეტულ ადგილებზე ნებისმიერ ადგილას რამის თუ ვერ გაიხსენებთ. ბოლოს აღმოჩენილ თავშესაფრებზე საინტერესო ნივთები ვიპოვნეთ, მაგალითად აი ერთ-ერთი რომელზეც წეგანს საუბრობდი, როდესაც გადავშალეთ აღმოაჩინეთ ჩანაწერები, რომ თავშესაფრებს პერიოდულად უტარდებოდა შემოწმება და ბოლო შემოწმება იყო დათარიღებული 97 წლით და ეწერა, რომ ვარგისია და ნორმალურ მდგომარეობაში არის. აგრეთვე სულ ბოლოს მე ვიყავი ერთ-ერთი საავადმყოფოს თავშესაფარში, საკმაოდ მოზრდილი ზომის არის სხვებთან შედარებით. და ნუ რაც ნახე, ეს იყო ყველაზე მეტად ახსავს არტეფაქტებით, იყო ძალიან ბევრი აირწინაღი, იყო ასევე დღეს უკვე ვადაგასული სამედიცინო პროდუქცია, პირველადი სამედიცინო დახმარების ნივთები და ლოგინებიც კი სამედიცინო, ანუ ამითი დავწმუნდი, მაგალითად ბოდიში გამომჩა დიზელის ძრავები, ანუ ამითი საბოლოოდ დავწმუნდით, რომ ეს არა მარტო დაიცავდა დაბომბვისგან, არამედ რაღაც პერიოდის შემდეგ, რა დაწესებულებაც იყო, კვლავ შეასრულებდა თავის ფუნქციას და ანუ რაღაც პერიოდი თავისუფლად შეიძლებოდა შეგნით დარჩენა. თურქები რუსთაველის თავშესაფარში ნაპოვნი იყო ინსტრუქცია, ხო? რაღაც კედელზე გაკრული ინსტრუქცია იყო რუსული წარწერებით. არის ეს თემი? ანუ აი ზუსტად მაგაზე საუბრობდი. ამას საუბრობდი? ზუსტად მაგაზე საუბრობდი, მაგი იყო, ანუ ინსტრუქცია როგორ უნდა სიტყვაზე გამოიყენო აირწინაღი, როგორ უნდა ამუშაო ფილტრები, ანუ ეს რაც ჩვენ გავარჩიეთ, ანუ ისიც უკვე მე არ ვიცი, მე მგონი დროი არც ეთყობოდა ძალიან იყო გაფერმქთალებული, რაც გავარჩიეთ, მაგი იყო და აი ზუსტად
მასეთი რაღაც დაგვხვდა ჩამოგდებული ამ თავშესაფარში. დანაშაულის კვალს თუ მიაგენით ან რაიმე დანაშაულს დაუშვათ დანაშაულის ნიშნებს სადმე თუ წაწყდომი ხართ არ ვიცი მე გავიგე რომ სადღაც გარდაცვლილი ადამიანის ნარჩენები იყო თუ რაღაც ეგეთი. ერთი წლის წინა დაახლოებით თქვენს გვერდზე იყო ერთი წლის წინა ხედარი იპოვეს თორცდები. დიახ, ანუ დანაშაული ნამდვილად არ იყო, ანუ ერთი წლის წინ უბრალოდ აღმოაჩინეს ერთ შესულმა ხალხმა რომ ანუ უსახლკარო ცხოვრობდა რომელიც შიგნით გარდაიცვალა არ ვიცი რისგან და გაასვენეს იქიდან. კონკრეტული ნივთები იყო ალბათ ხო? მისი პირადი ნივთები და ბოთლები რა თქმა უნდა. უსახლკარო იყო სასმელის ბოთლები, მეტი აბსოლუტურად არაფერი. დანაშაულის კვალს არ ჯერჯერობით არ მიგვიქნია არაფერზე და იმედი არც იქნება სკოლაში. ვიმედოვნებ რომ არც მივაგნოთ, მაგრამ განსაკუთრებული ადგილი რაიმე, ანუ როგორც კი გვირაბები, ავლაბარში მდებარე სტამბა, აი სტამბის მსგავსი რაიმე ხომ არა მოგიჩენიათ თავშესაფრების და ამების გარდა. სტამბის მსგავსად არ შეიძლება ჩაითვალოს, მაგრამ აუცილებლად ყურადღება არის გასამახვილებელი. ეს არის ბორის დემეტრაძის სახელობის სასწავლო შახტა ლაბორატორია, რომელიც თავის დროზე მსოფლიოში იყო უნიკალური ობიექტი. მისი ანალოგი არც საბჭოთა კავშირში არ არსებობდა და მხოლოდ ბოლო რამოდენიმე წელიწადში გააკეთეს გავსი რომ განვითარებულ მოქვეყნება. ეს არის სასწავლო შახტა ლაბორატორია, რომელსაც ორი ადამიანი უვლის. იყო თავის დროზე ანუ საერთოდ ყურადღება დატოვებული რამოდენიმე წლის წინ დააფინანსეს და ისიც მთელი ფული ან მარტო განათებები გამოცვალეს და ანუ აქ არის ესე იგი ჯამში კილომეტრზე მეტი სიგრძე და უნიკალური სასწავლო ადგილი გვირაბების შენებლობისათვის დაწყებული უძველეს მეთოდით ან მაგალითად ხის მორებით როგორ ხდებოდა გვირაბის გამაგრება ისე იმ დროისთვის თანამედროვე ტექნოლოგიებით დღემდე დგას მექანიზმები რომლებსაც შეუძლიათ ორცალ მექანიზმი არ არის ხო? არა გაძარცვული არ არის. ნუ იყო ქურდობის ფაქტები როგორც თვითონ გითხრა მაგრამ არ წაუღიათ თვითონ ეს აუცილებელი მექანიზმები. ამის აღდგენის საშუალება თუ არსებობს, ანუ საკმაოდ ამ სფეროში დაინტერესება, ან მაგალითად ახალგაზრდები რო დაინტერესდნენ, შეისწავლონ კვლავ ესეთი მსგავსი. რა თქმა უნდა, ყველაფერს აღდგენა და თავის პირველადი ფუნქციის დაბრუნება შესაძლებელი არის. ეს შახტა მაინც და მაინც მიტოვებული და განადგურებული არ არის, ანუ დღემდე ტარდება სასწავლო ტარდება სწავლებები, მაგრამ სხვა ექსპერიმენტები ტარდებოდა იქ უკაცრავად, რომ განგვიმარტოთ უფრო კარგად თუ შეიძლება. ბატონო? რა ტიპის ექსპერიმენტები თუ რა ტიპის კვლევები ტარდებოდა იქ? ანუ როგორც თქვი, ეს არის სასწავლო შახტა ლაბორატორია და აქ ტარდებოდა სწავლებები, როგორ ითხრება გვირაბი. ანუ გვირაბშენებლობის ფაკულტეტისთვის იყო შეგნებლად გათვალისწინებული. გასაგებია. ანუ აღდგენა შესაძლებელია, ყურადღებას საჭიროებს, ანუ თქვენ პრინციპშიც მე ესეთი დასკვნა გამოვიტანე, პოულობთ ადგილებს, რომლის შესახებაც სახელმწიფო პრინციპში შეიძლება დაინტერესდეს და რაღაც მხრივ გამოადგეს ჩვენს კოლექტორებზე და საკანალიზაციო მოწყობილობებზე მინდა ვიკითხო, ანუ ამ მიწისქვეშა კომუნიკაციებზე. მათ მაინც ხომ ამოწმებს, ანუ სახელმწიფო და სახელმწიფოს თანამშრომლები, ხო? იმიტომ რომ ანუ იქ თუ რამე პრობლემა შეიქმნა, შეიძლება ქალაქს წყალმომარაგება ან კანალიზაციის პრობლემა შეექმნას. აი რამდენად მოწმდება და რამდენად მოვლილია აი ეს კომუნიკაციები თბილისში თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ. მე რომელ კოლექტორებშიც ვარ ნამყოფი, ანუ რა თვალით რაც მინახავს, არ იყო რაღაც ადგილები, რომელიც აშკარად იყო ახალი გაკეთებული, ანუ როგორც ჩანს რაღაც პერიოდში ერთხელ უტარდება შემოწმება, მაგრამ ნუ კოლექტორს გამოკვლევა სერიოზულად გეგმა მხოლოდ წელს. ერთადერთი მარტივი მიზეზის გამო შარშან არანაირად ამიდმა არ შეგვიწყო ხელი და დამეთანხმებით. ეს ძალიან საშიში არის და აუცილებელი გამოსაკვლევი არის, იმიტომ რომ თბილისის გარედან რამდენარეების ჩამოდის, თითქმის ყველა არის საკმაოდ აგრესიული. გასაგებია. რაიმე დაგეგმილი ადგილი ხომ არ გაქვთ ამჟამად, რომლის მონახულებასაც აპირებთ? ახლა ხანს მომაწოდებს თქვენს თვალწინ ინფორმაცია ახალ ქალაქს, სადაც აუცილებლად წავალ და შეამოწმებ. ისე კი ბოლო პერიოდში არ დაგიბალოთ ცოტა გამომელია ობიექტები, იმიტომ ეს მას თხოვნაც გაითვალისწინეთ. გავითვალისწინებ ყველაფერს აუცილებლად. თელავში თუ ხართ ნამყოფი იმ კონკრეტულ? არა, სამწუხაროდ თელავში არ ვარ ნამყოფი და ვაპირებ წასვლას, იმიტომ არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც თელავის სახელი ჩამესმის და მოუწერიათ ჩემთვის რომ რაღაც საინტერესო არის. აი, ნუ გასაგებია, როგორც მივხვდით, ეს არის თქვენი ჰობი.
ცხოვრებაში სხვას კიდევ რა საქმიანობთ, აი უბრალოდ ცნობის მოყარეობის გამო, ალბათ მაყურებელსაც აინტერესებს ძალიან, იმიტომ რომ ალბათ ძალიან შრომატევადია, ხო, ეს დგერობაც და ამასთან ერთად თუ ვითავსებთ კიდე რამე საქმიანობას. რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე ვსწავლობ კავკასიის უნივერსიტეტში, მეოთხე დამამთავრებელ კურსზე, ვარ ფინანსისტი პროფესიით და მუშაობ გუნდზე. ბოდიშკეთ. გისმენთ? გამარჯობათ, მოგესალმებით, ერთი შეკითხვა მაქვს. გამარჯობათ, გისმენთ. ეს მაინტერესებს, აი 2012 წლის ორთაჭალის წყალდიდობის შესახებ რა იცის, გამომწვევი მიზეზი რა იყო? თუ იცის რამე. წყალდიდობის გამომწვევი მიზეზი რა იყო? დიახ, კაი შეკითხვა ძალიან, იმიტომ ყველა ვნახეთ, რაც მოხდა 1 წლის წინ ვერეს კოლექტორში და დაახლოებით იგივე იყო ორთაჭალაში, ანუ წამოვიდა დიდი მასა წყლისა, რომელიც იქ არსებულმა ერთმა კოლექტორმა ვერ გაატანა და ნუ იქ მიმდებარე შენობები სულ დააზიანა თავის გზაზე. ზუსტად იგივე მოხდა, რაც მოხდა ვერეს კოლექტორში და ესეც ნუ სტიქის პროგნოზირება უკვე შეუძლებელი არის, მაგრამ უკვე სადაც მოხდა, იქ აუცილებლად გასათვალისწინებელია და ხელახლა რაღაც თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ მოხდა ეს მდგომარეობა, ეს შედეგი რამ გამოიწვია? ანუ არასწორად გაკეთებული იყო თუ ანუ თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით? მე მიმაჩნია, რომ რაც გაკეთებული იყო, მაგალითად ორთაჭალის მაგალითზე რო ავიღოთ, სწორად იყო გაკეთებული. უბრალოდ მდინარე რაც ჩამოდის, ვიტყვი კიდევ ერთხელ, რომ ეს არის საკმაოდ აგრესიული მთის მდინარე და ანუ გაუთვალისწინებელი ნალექი რომ მოვიდეს დიდი, ან მეწყერი ჩამოწვეს, ან კიდე სხვა რაღაც იყოს, იმ წამსვე დიდდება მასა და როდესაც მოდის, ნუ იმის თუ არ ისაქნე რა ქვია, ხო თუ არ ქონდა პირდაპირი გასაქანი და შეხვდა რამე წინაღობა, უკვე ძალიან ცუდი რაღაც ხდება. თუმცა წინა შემთხვევაზე ამბობენ, რომ იქ არ უნდა ყოფილიყო ეს კონკრეტული გვირაბი და ანუ სხვა ეს ადგილი ესე არ უნდა გაკეთებულიყო და ამას თუ ეთანხმებით ცუდად გველს იყო თუ არ გაკეთებული. ესე ცალსახად პასუხს ნამდვილად ვერ გეტყვით, იმიტომ მე არა ვარ ჰიდროლოგი, ფინანსისტი ვარ პროფესიით და ეს უფრო ჰიდროლოგების გასარჩევის საქმე არის. მეც პირადად მონაწილეობდი, მოხალისე ვიყავი 13 ივნისის ამბებში და ნუ აუცილებლად შესასწავლი არის და ეს უკვე იმათ განმარტონ და იმათ იმძელონ თუ არის არასწორად გაკეთებული, მაშინ ვიზრუნონ იმის გამოსწორებაზე, აღდგენით სამუშაოები მიმდინარეობს. ანუ რა ვიცი, ეს უკვე იმათი გასარჩევის საკითხია, მე უბრალოდ მე მაინტერესებს ესეთი კითხვა მაქვს, ანუ აი ეს გვირაბები დავშვათ მიტოვებული, ნუ არის საკმაოდ ბევრი, ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ თბილისის ქვეშ კიდევ ერთი ქალაქია, ხო, ანუ იგივე მიტოვებული გვირაბები. ხომ არ წარმოადგენს ანუ ეს საფრთხეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ სეისმურად ძალიან აქტიურ ზონაშია თბილისი და იგივე ხომ არ არსებობს დავუშვათ რაღაცა მიწის ზედა შენობების აი ამ გვირაბებში ჩავარდნის საფრთხე იგივე მიწისძვრის პერიოდში და დავუშვათ ხომ არ ჯობდა რომ აი ეს გამოუსადეგარი გვირაბები რაც არის რომ რაღაცით ამოავსონ მიწით მაგალითად და რომ გამაგრებული იყოს. ნუ საბჭოთა კავშირში რაც აშენდა, აბსოლუტურად არაფერი არ აშენებულა მკაცრი და ესე ხანგრძლივი შესწავლის გარეშე, იქ ყველაფერი მეტროც მათ შორის აბსოლუტურად ყველაფერი არის გათვლილი როგორც თავდასხმაზე, ისე მიწისძვრაზე, ისე რომ იმის საშიშროება, რომ მიწისძვრის შემთხვევაში ამ გვირაბებში ჩაინგრეს ან ჩავიფროთ, მე ვიტყვი რომ არის გამორიცხული და მაგრამ ეხლა მოუვლელი რომ არის მას რაღაცა გამაგრებები უტარდებოდა ალბათ, ხო? ანუ საბჭოთა კავშირის დროს და ეხლა რომ არ უტარდება, რამდენად იგივე მიტოვებული მეტროსადგურები, მიტოვებული ხაზები, თავშესაფრები, ბუნკერები და ასე შემდეგ. მეტროზე მე ყველა სიუჟეტი მაქვს ნანახი თუ რამე გასულა და შეგიძლიათ ნახოთ თქვენ თვითონ რომ როგორ მიმდინარეობს გამაგრებითი სამუშაოები, ანუ მისა რა ქვია თხრიან კედელს ერთ ადგილას და თუ არ იქ სიცარიელე ბეტონი თავსებენ, ხოლო იმაზე თუ ზუსტად მიმდინარეობს თუ არა ის სამუშაოები რაც აუცილებელია, იგივე მე რას თქვი წეღანა მექანიზმების გამოსწორება და ჰერმეტული კარებების განახლება, ამაზე მე ინფორმაციას ვერ მოგაწოდებთ, ვერ გეტყვით რამდენად მიმდინარეობს, აუცილებელი და ისეთი რაც კატასტროფა შეიძლება გამოიწვიოს, როგორც წესი, ეგეთი რაღაცების აღდგენა და განუზედახდელობა მიმდინარეობს. პრინციპში ისტორიული ადგილები რომელიც უნდა გამოვიყენოთ შეძლებისაგვარად და ვისაც სურვილი ექნება მოინახულებს, ხო რა თქმა უნდა. მაგრამ იმ ნივთებს რაც იქ იყო, იმას უკვე აღარაფერი აღარ ეშველება და იგი ანუ ცარიელ ადგილებად რჩება, ხო ასეა.
ნამდვილად. სამწუხაროა ძალიან. ხო ალბათ დროთა განმავლობაში. ბატონო ყლითივსება ხო ანუ ეს მიწის რაც არ არის მომიდამი. დიახ, სამწუხაროდ სიმართლეა, თბილისში არის ძალიან ბევრი მიწისქვეშა ნაკადები, გრუნტის წყლები, თბილისში ძალიან დიდი გეოლოგიური სიურპრიზი შეუძლია მოგვიწყოს გვირაბის აშენებისას და ანუ მეტროს შახტები ძირითადად მიტოვებული სადაც მე დავდივარ, ანუ იქ პერიოდულად გროვდება გრუნტის წყალი რაღაც დონეზე და მიმდინარეობს მისი ამოტუმბვა და თბილისის მეტროდან ოფიციალურად მონაცემებით ყოველდღიურად იტვირთება 25000 ლიტრი გრუნტის წყალი. ისე რომ ეს მიწისქვეშა შენაკადები მაინც პრობლემა არის და აუცილებელია მთავარი საფრთხეა მეტროსთვის. სამწუხაროდ ჩვენ ეს მაგისმენ დასვერთ შეკითხვაც და ჩვენ დრო შეწორებთ. შეკითხვას დავსვამ ბოლოს. ანუ თქვენ ფაქტობრივად ხელისუფლებასთან ესე თქვა, ანუ რაღაცა პირდაპირი კავშირი არ გაქვთ. ამავდროულად, ვცდილობთ რომ შეინახოთ ის ადგილები, რომ არ გაიძარცვოს. და ანუ თუ კი ეს არავის არ გამოადგება დაუშვათ და არავინ არ მიხედავს და არ დაასუფთავებს, რა მნიშვნელობა აქვს? ანუ იქიდან გაიტანენ რამეს თუ არა, ესეთი კითხვა მაქვს, ასე ვთქვათ. პირველ რიგში ეს არის ისტორიული, მაგის გარდა, მაგალითად იგივე მე მაინტერესებს ნებისმიერ დროს შეიძლება წავიდე დასათვალიერებლად, იგივე უცხოელი შემიძლია ჩავიყვანო დავათვალიერებინო, რატომ უნდა გაიძარცვოს, როდესაც დგას ჩვენირად არის ძალიან კარგი ობიექტი, ნებისმიერ შეუძლია მივიდეს ნახოს და ათვალიეროს, რატო უბრალოდ თქვენით ხარით, რატომ ანგრევენ, რატომ წარცოვენ და მე გეტყვით, რატომ არ უნდა გაძარცვონ და რატომ უნდა დაანგრიოთ. გისურვებთ ბევრი განსაკუთრებული ადგილის აღმოჩენას, რა თქმა უნდა. ჩვენს მაყურებელს კი თუ რამე მსგავსი ინფორმაცია ექნება, მიუთითეთ თქვენ Facebook-ის გვერდი გააცანეთ ჩვენს მაყურებელს და თუ რაღაც იქნება, დაგიკავშირდებიან აუცილებლად უთხარით პირდაპირ. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში. ჩემი ვებგვერდი არის stalker.g, ხოლო ჩემი Facebook-ის ვებგვერდს ქვია Urban Exploration Georgia. ნოწერა ნებისმიერს შეუძლია, შეგიძლიათ ნახოთ დანარჩენი მასალები, რაც მე ვერ მოგიყევ და დაინტერესებისთვის დიდი მადლობა. დაინტერესების მსურველებს შეგიძლიათ დავკავშირდეთ. ჩვენ კი მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის.